დელეგაცია საკმაო წარმომადგენლობით იმყოფება ისრაელში. აქ არიან როგორც საპარლამენტო უმცირესობა უმრავლესობა, ასევე საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე და დაგეგმილია რამდენიმე შეხვედრა სამი დღის განმავლობაში. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი თანამშრომლობა აქტიურად მიმდინარეობს, ჩვენ გვაქვს დიდი პოტენციალი სოფლის მეურნეობის, განათლების, ტურიზმის, უსაფრთხოების, თავდაცვის და სხვადასხვა სფეროებში. ასე რომ ეს ვიზიტი არის პირველი ოფიციალური ვიზიტი პრეზიდენტის ამ ქვეყანაში და ხელშეუწყობს ამ ურთიერთობების ახალ ეტაპზე გადასვლას. მოლოდინი არის ძალიან მაღალი და უნდა აღინიშნოს, რომ პოტენციალი ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის არის გაცილებით დიდი და მას უფრო აბსოლუტური გამოყენება ჭირდება. ამ თემებზე იქნება საუბარი.